დღეს ყველაზე მტკივნეული ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის არის დოლარის გამყარება ლართან მიმართებაში, რადგან ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის დიდ ნაწილს კრედიტები დოლარში აქვთ გამოტანილი. ამის შესახებ ენერგეტიკის მინისტრმა კახა კალაძემ ლარის კურსთან დაკავშირებით დასმული კითხვის საპასუხოდ განაცხადა. ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს კრედიტები ბანკებიდან გამოტანილი აქვთ ზუსტად დოლარში და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ძალიან მძიმეა მათთვის. ჩვენ გვაქვს მოსაზრება იმის, რომ მოახერხოთ ამ კრედიტების ლარში გადაყვანა, ხელი შეუწყოს და დაეხმაროს ხელისუფლებამ. მე დარწმუნებული ვარ, ამ პროექტის განხორციელებული გარკვეული შვება იქნება იმ ადამიანებისთვის, ვისაც ეს პრობლემა აწყობს.